გამარჯობა თვითფასო მაყურებლებო, თქვენ უყურებთ აჭარის ტელევიზიას, ეს გასტრომო ყოვრულია და მე ალეკო თხილაშვილი ვარ. ტრადიციულად ისევ შემაივანზე ვარ და დღეს ვამზადებ ორ უნიკალურ განსაკუთრებულ და სასწაულად გემრიელ ვორკერს. მოკლედ ერთი იქნება პურის ქოთანში გამომცხვარი ხორცი და მეორე იქნება ასეთი ტაკოს პურები ვიყიდე, ხო და ამ ტაკოს პურებში გავაკეთებთ ქათმის ფილეთი ფახიტას და ამ ფახიტას ჩავალაგებთ. შეგვი მოკლედ გემრიელი რაღაცები გველოდებ. პირველი რაც მინდა გავაკეთო, ეს არის ქოთანში გამომცხვარი ხორცი. ამისთვის პირველ რიგში გჭირდება ცომი. ცომს რაც შეეხება, მე წინასწარ მოვზილე და ეხლა ორი სიტყვით აგიხსნით, როგორ მზადდება ცომი. ავიღოთ უნდა 250 გრამი ფქვილი. 250 გრამ ფქვილს უნდა დავასხათ გამდნარი 60 გრამი კარაქი გავადნე დავასხი და 150 მილიგრამი წყალი. ეს ყველაფერი კარგად უნდა მოიზილოს. ცოტა შეიძლება დაჭირდეს ფქვილის შეზელა და შევაზელ და მოვზელ ცომს. დავდეთ 9:30 საათი 40 წუთით გავაჩერეთ მაცივარში, რომ ცომი კარგი ელასტიური და მკრივი გამოვიდეს. შემდეგ დაგჭირდება კარტოფილი, სტაფილო, ხახვი, ხორცი, რა თქმა უნდა. მოკლედ შეუდგეთ ახლა საქმეს, ბევრი რო აღარ დავაყონო. დავიწყოთ კარტოფილით. დავჭრათ ესე კარტოფილი. მომცრო ზომის კუბებად. ესე. შემდეგ მოვატრიალოთ და ასე დავჭრათ. იცი რითი ხვდები ზაფხული როა მოსული? ეზოში ისმის ბავშვების ყვირილი, ხმაური, პასი, გოლი, გამიშვი, დამაკავე და მთელი ამბავი და ეს არის ძალიან კარგი. ესე იგი ზაფხული მოვიდა და 15 ივნისის მერე უფრო ზაფხული მოვა, იმიტომ რომ სკოლები რომ მოიხსნება, უფრო ახმაურდება ეზოს ბავშვები და ეს იქნება ფანტასტიკური. გადავიტანოთ ახლა ეს ყველაფერი ცალკე ჯამში. ესე. კარტოფილს აუცილებლად დავამატოთ სტაფილო, დავამატოთ რა, უნდა სტაფილო და სად გავექცევით. აი ესე შუაზე გავყოთ. მერე კიდე გავყოთ და აი ესე. წვრილად დავჭრით. ასე. ასევე აუცილებლად დაგჭირდება ერთი ან ორი ცალი პომიდორი. პომიდორი არის ახალი, კარგი და სანდომიანი. აი, პომიდორიც აი ესეთ კუბებად დავჭრათ. ასე. ასე. პომიდორის მაგივრად შეგიძლიათ გამოიყენოთ პომიდორის წვენი ოღონდ ან ტომატის პასტა, მაგრამ ამ შემთხვევაში ძალიან ცოტა დაგჭირდება და შეიძლება ის წვენი ვერ მივიღოთ, რა წვენის გვინდა რომ კონდეს საბოლოო ჯამში მზა პროდუქტს. ამიტომ პომიდორი უხდება. აი ესე. აკეთილ შობილებს მოკლედ კერძს. ასე. ეხლა დადგა ჯერი რომ დავჭრათ ხორცი. ხორცის უნდა დავჭრათ წვრილად რა, წვრილად როგორ ეხა. თხელ ჩხირებად, შეიძლება ასე ითქვას. ხე, აი ეს ხო გავჭერით. მე ეს ნაჭერით ესე ორად გავყოთ. პატარა კუბებად მოკლედ რა. ეხა ეს კერძი მე ხო ვიცი ახლა საბოლოო ჯამში რა გამოვა და როგორი იქნება და ჩემი ოპერატორი ბიჭები ესეთი მონდომებულები და მოშიებულები არიან. ამათვის იქნება ეს სასწაული რა. მოკლედ არის გამოვა აი რაღაცა არაბუნებრივად მადის აღუზრელი.
ახლა მეგობრებო, მნიშვნელოვანი მომენტი დგება, უნდა შევკმაზოთ ხორცი, არ უნდა გავამდიდროთ გემოთი. ამისთვის ჭირდება ისა და ისე შებოლილი პაპრიკა. ესე. ორი ჩაის კოვზი, ხმელი ქინძი. ესეც ორი ჩაის კოვზი. ესე. მარილი და შავი პილპილი გემოვნებით. უფ, როგორი არომატულია პილპილი. გარდა ამისა, შეგიძლიათ გამოიყენოთ, აი ესე იყიდება ხოლმე იტალიური სუნელები, აი ხმელი მწვანილია რა იდეაში და მაგით მოუხდება. აი ეს. ეხა ნახე რას ვაკეთებთ. ავიღეთ ფქვილი. აი ესე მოვაყარეთ სპეციალურ ზედაპირს. ესე ორივე ხელს დავისვრი ფქვილით, რომ არ მიმეკროს. ეხა კარაგზია ცომი მოზელილი და იდეაში არ მიგეკრობა, მაგრამ მაინც ვინიცობა და მიგვეკრო. ასეა. ეხა ავიღოთ ეს ცომის მასა. აი ესე გავყავით ორ ტოლ ნაწილად. მოვაცალოთ აი ესეთი პატარა ნამცეცი. ესე. ამასაც მოვაცალოთ, ესე. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ძალიან თხლად არ გავიყვანოთ, რომ არ გაგვეხეს. ავიღოთ ახლა ესე ჯამი, ესე. აი, ასეთი ღრმულში, ასეთი ღრმულში ჯამში გადავიტანოთ ცომი და ახლა გავშვებით ახლა. გადაგვაკ აი ეს სიკეთე და სილამაზე. ყველაფრით, თავისი პომიდორით, ხორცით, კარტოფილით, სტაფილოთი. ახლა უმთავრესი რამ უნდა გაგიმხილოთ მეგობრებო? ახლა მე ამკერდებს რომ ამზადებ. ხო, ფაქტია, ვიღაცა ჭამს ჩემს გარდა, ხო? ესენი არიან ჩემი ოპერატორები, ხო? და ახლა ორი ოპერატორი რომ მუშაობს, ერთი არ ჭამს ხალხს. ამიტომ ამ ულუფაში არ ჩავამატებ ხალხს და ისე მოვკონავ. მეორეში აუცილებლად დავამატებ ხალხს. ორი ახალი ასვიზა. ახლა ამ პატარათი გავაფორმოთ ეს ქოთანი. მივცეთ ქოთნის ფორმა. ას. ასე. დავასვათ. აბატა. ეხლა ეს ყველაფერი უნდა წავიდეს ღუმელში, მომზადების დრო იქნება 1 საათი და ტემპერატურა 180, ну максимум 200 градуси. წავედით. მაშინ ასე მეგობრებო, გადავიდეთ მომდევნო კერძზე. ეს არის ფახიტასი, რომელსაც ჩავდებთ პიტას პურებში. მოკლედ, ამისთვის ჭირდება ქათმის ფილე, ხახვი და ნუ ბოსნეული იდეაში ნებისმიერი, რაც თქვენ გესიამოვნებათ. პირველ რიგში რას უნდა გავაკეთოთ? ავიღოთ ქათმის ფილე და ტრადიციულად წვრილად დავჭრათ. ასე. სხვათაშორის პირველად ეს კერძი ასე მომზადებული გავსინჯე. იყო დაახლოებით რა ზუსტად მახსოვს 97 წელი იყო. ყოფილი ლენინის ქუჩაზე, ახლანდელ კონსტანტინე გამსახურდიას ქუჩაზე იყო ერთი რესტორანი. და მან დაკეთებდნენ
ახიტასებს და ნუ შეკანებულივით ჭანდი ისე მიყვარდა და იმის მერე გადავწყვიტე რომ მოდი ერთი მე სადო მეთქი და რო გამომივიდა ახრთოვანებული ვიყავი მოკლედ. ხო და აი ამ ჩემ ბავშვობის რეცეპტის გემოს გაგიზიარეთ მეგობრებო. ციტაფაზე მოვასხად ზეთი. ო კარგად გახურებულ ზეთში კარგად იწვება ქათამი და კარგია. როგორი კარგი ცირე გამოდგა. რაღაცა ძალიან საინტერესოდ იკეპება და იჭრება. მაგრამ ახლა დანაცო კაი გალესილია მაგასაც რა თუნდა ახლა ლაპარაკი. ავიღოთ ახლა ეს ხორცი და გადავიტანოთ ტაფაში. სანამ ქათამი იწვება, დავჭრათ ხახვი ბატონო. ო რამწარე ხახვი ყოფილა, კაცო. დაუშვათ ახლა ხახვი პირდაპირ. ხახვი გამოუშვებს თავის წვენს. ამ წვენის გემოს აისრუტავს ჩვენი ქათმის ხორცი და ისეთი გემრიელი რამ გამოვა. მერწმუნეთ თქვენს გაოცდებით, ოღონდ სასიამოვნოდ გაოცდებით. დავაგრძელოთ. ახლა გვჭირდება ბულგარული პილპილი. ბულგარული, გარეცხილი, გაწმენდილი. ერთი წითელიც ავიღოთ. ოღონდ ეს უფრო ისეთია რა, წარეროა. ერთი ცოტა ტკბილი ავიღოთ. კი ბატონო, შეუდგეთ ახლა საქმეს. არ უნდა რაღაცა განსაკუთრებული, ნუ თუ ახლა მაინდამაინც თქვენ ქსიამონებს და ვიზუალურ მხარესაც ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებთ, შეგიძლიათ თხლად, ჩხირებად, წვრილებად, როგორც გინდათ ისე დაჭრათ, მაგრამ მე როგორც წამოყვება, ისე დავჭრი. ოღონდ შევესწები, რომ ცოტა წვრილ წვრილად რომ იყოს, უკეთესი იქნება, რომ მარტივად მომზადდება. ძეთანა კაია. ასე. ამ ყველა ბოსნეულს ერთად რო ჩავყრი და ხორცთან ერთად მოიშუშება, ეგ არის კარგი და რას ჭირდება ის ზუსტად. ესე, აბა ნახოთ აქ. ო, ნახე რა ხდება? ნახე რამდენი წვენი გამოუშვა ხახმა ხორცთან ერთად გამოუშვა. ბევრი წვენი და ეს წვენი არის კარგი. ეხა ეს წვენი უნდა ამოშრეს. ცოტას რომ ამოშრება, შემდეგ უკვე გადავიტან და დავუმატებ ბულგარულ პილპილს. მერე პომიდორს, მერე მწვანე ხავს, მერე ცოტა ნიორს და დავიწყებ ამბებს. ამ კერცსაც ჭირდება თავისთავად გემო და ამ გემოს რა თქმა უნდა მივცემთ. ეს არის ცოტაოდენი სვანური მარილი. ცოტა არა, ბევრი შეიძლება ისე იდეაში. ესე. ეს პაპრიკა დაფქვეული და ცოტა ხმელი ქინძი.
ეს რა არის ახლა ამაში მექსიკური და რა არის ახლა ამაში ფახიტასისებრი რასებრი მოკლედ უკვე შეგვიძლია ბოსნეული დამატება ესე ბულგარული ტიპილი ახლა დავჭრა წვანი ხახვი. აუ, რო ვიცი ახლა რა გამოვა ეს, როგორი სურნელი და არომატი ტრიალებს აივანზე. გასაოცარი და დუჟი მოსდით ოპერატორებს. ერთი სული გვაქვს მთელ გადაგებ ჯგუფს, როდის დავაგემოვნოთ. აბა. მოაყარო წვანი ხახვით. ეს გადავაყაროთ და კარგად მოუბრაწოთ ეს ჩვენი საჭმელი. ამ ყველაფრის ახლა ბოლო შტრიხი არის ცოტაოდენი უშესტერის სოუსი და ცოტა მაშარაფი. ოხ, როგორ შეიცვალა გემო და აუ რა მაგარი სუნია. შეიძლება ითქვას, რომ ფაქტურად მზად არის ჩვენი კერძი. ეს ორკლილ ნიორს უბრალოდ დავაჭლეთ თავზე და ეგ იქნება. ეგ არის. ეგ არის. დაძგა ჯერი დაგემოვნების. ეს დავხუროთ და შეუდგეთ საქმეს. ახლა მოუხადოთ თავი ჩვენს ქოთანს. ო. აх, რა მაგრად გამოიყურება. ახი, ახლა რა ვშვები? ასე ავიღეთ ქოთს. აუ, რა кайია. აუ. აუ. აა. გურული ღვეზლის ცობს გავს, ოღონდ მართლა. აუ, რა გემლელია. პური მალტო. ფანტასტიკა. ეხა გავსინჯოთ. ნახე რა კარგად გამოიყურება. ნახე, ნახე როგორ გამოიყურება. აბა ნახე. ისეთი მაგარია. ისეთი მაგარია. აუ. ეს უნდა აკეთო და ყოველდღე უნდა ჭამო. არის? აუ, რა მაგარია. გინდა? მოკლედ,
სასწაულები გავაკეთე დღეს და იმედია მოგეწონება თქვენც. სად ეთ გააკეთეთ? მართლა უმარტივესი გასაკეთებელი, უმარტივესი როგორ თქვა ხა? მარტივია ჩემთვის და თქვენთვისაც მარტივი იქნება, იმიტომ რომ რაღაცა არაფერი განსაკუთრებული არ მიქნია, ძალიან გემრიელია, ძალიან უყიერია და ძალიან სიმპათიურად გამოიყურება ეს ყველაფერი. საუკეთესო სურვილებით, მოდი რომ გადაცემთ გემშობებით, კარგად ვთანდებოდეთ.